ნამდვილად, აი მე პირადად ძალიან გულდაწყვეტილი ვარ, რაც ხდება უკრაინაში ყოველდღიურად ასეულობით ადამიანი და შეიძლება ათასიც კი იღუპება და მე პირადად ნამყოფი ვარ კიევში რამდენჯერმე და სხვათა შორის აი უკრაინის შემადგენლობაში რო იყო სევასტოპოლი, იქაც ვიყავი და არ ვიცი, აი იცით რაშია საქმე? მე რასაც ვამბობდი, ეხა ბევრი ვიღაცეები იძახიან, აი ჩვენ რო ვიძახდით, ეგ თქვენ იძახდით ბოდიში და როცა უკვე შეიცვალა აქ სიტუაცია ამერიკაში, დასაწყისის ომიდან ვამბობდი, რომ ზელენსკის ჩამოკიდებს ფეხებით უკრაინელი ხალხი მეთქი. ვიძახდი ამას და გახსოვთ ალბათ ეხლა, რომ ეს ერთხელ კი არა ხუთასჯერ მაქვს ნათქვამი ამ ტელესტუდიიდან. და დგება ეს მომენტი, როდესაც ზელენსკის მართლაც ფეხებით ჩამოკიდებს უკრაინელი ხალხი. და ამისი ნიშანი არის ის, რაც გუშინ დონალდ ტრამპმა განაცხადა პუტინთან საუბრის შემდგომ. ეს არის განაჩენი უკრაინისათვის და ასევე ეს არის პრაგმატული პოლიტიკის შედეგი ჩვენთვისაც და ახალი შანსის მოცემის გარკვეული რეალიები იჩნდება უკვე. ჩვენ რო ვამბობდით, რომ უკრაინა იღუპება და ჩვენ სწორად ეს სწორი პოზიცია გვქონდა დასაწყისშივე, რომ არ ჩავერთეთ ამ დაპირისპირებაში და ვთქვით, რომ დამღუპელია ქვეყნისათვის ხელისუფლებას, ასევე მადლობა უნდა უთხრა, ისე გამომდის ეხლა, რომ ძალიან ბევრ მადლობებს ვიხდი, მაგრამ რაც მართალი ეხლა უნდა დავაფასოთ მეგობრებო, იგივე ყაველაშვილის საქციელი უნდა დავაფასოთ, იგივე ხელისუფლების პრაგმატული პოლიტიკის შედეგიც უნდა დავაფასოთ და რაზეც არის საუბარი ეხლა და რასთან დაკავშირებით ვსაუბრობ, აი ეს აი ამ განცხადებიდანაც ნათლად ჩანს. შესანიშნავი სატელეფონო საუბარი მქონდა პუტინთან. ის საათზე მეტ ხანს გაგრძელდა. ეს ომი კატასტროფაა და უნდა დასრულდეს. უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისა და ნატოში მისი გაწევრიანების შესახებ ევროპულ-ამერიკული დაპირებები წარსულს ჩაბარდა. პუტინთან საუბრის შემდეგ ტრამპის განცხადებებიდან ირკვევა, რომ უკრაინა ვერც ნატოში შევა და ვერც ტერიტორიულ მთლიანობას აღიდგენს. კიევს მოუწევს ამერიკის მიერ დახარჯული მილიარდობით დოლარის ანაზღაურება და უკრაინისთვის ალტერნატიულ გარანტიებზე პასუხისმგებელი მხოლოდ ევროპა იქნება და არა ამერიკა. ჩვენმა თავდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ უკრაინის ნატოში გაწევრიანება არარეალისტური და არაპრაქტიკულია. მე მას ვეთანხმები. რუსეთში პრეზიდენტ პუტინამდე დიდი ხნით ადრე თქვეს, რომ ამას არასდროს დაუშვებდნენ. თუ უკრაინა ნატოში არასდროს შევა, ეს ჩემთვის მისაღებია. მიიჩნევთ კი უკრაინას სამშვიდობო პროცესის თანასწორუფლებიან მონაწილედ? საინტერესო შეკითხვაა. ვფიქრობ, მათ მოუწევთ მშვიდობის დამყარება. ახლა ჩვენი ფინანსთა მინისტრი დოკუმენტს ამზადებს, რომ ჩვენ მიერ დახარჯული ფული უკან დავიბრუნოთ. ჩვენ გაცილებით მეტს ვხარჯავთ ვიდრე ევროპა, არადა ევროპა ჩვენზე მეტადაა საფრთხეში. დონალდ ტრამპის ზელენსკის ტელეფონით ესაუბრა. კიევში ჩასვლას არ გეგმავს, თუმცა არ გამორიცხავს, რომ მოსკოვს ესტუმროს. ვლადიმერ პუტინი კი ვაშინგტონში მიიღოს. პირველ შეხვედრას ის პუტინთან საუდის არაბეთში გამართავს, რომელსაც ზელენსკი არ დაესწრება. ტრამპის ამ განცხადების შემდეგ თაიმსმა დაწერა, რომ პუტინის იზოლაციაში მოქცევის დასავლური მცდელობა ჩაიშალა. ამან უკრაინის პარტნიორები შეაშფოთა, გამოითქვა ეჭვები, რომ ამერიკამ უკრაინას უღალატა. ეს არ არის ღალატი, მთელი მსოფლიო და შეერთებული შტატები დაინტერესებულია სამშვიდობო მოლაპარაკებების დაწყებით. ტრამპის სამშვიდობო ძალისხმევით შეშფოთებულია ევროკავშირი და დიდი ბრიტანეთი. ბრიუსელში მიიჩნევენ, რომ მათ ზურგს უკან მიღწეული შეთანხმება ვერ გაამართლებს. ტელეგრაფი წერს, რომ ბრიუსელს არ მოსწონს ევროპის გარეშე ტრამპი-პუტინის დამყარებული მშვიდობა. ევროპა მოლაპარაკებებში ჩართული უნდა იყოს და სამშვიდობო წესრიგში ცენტრალური როლი უნდა შევასრულოთ. ჩემი გზავნილი ასეთია, მოლაპარაკება უკრაინაზე უკრაინის გარეშე შეუძლებელია და უკრაინის ხმა ნებისმიერი მოლაპარაკებების ცენტრში უნდა ისმოდეს. ნატოსა და ევროკავშირში გაკეთებული განცხადებების შემდეგ ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვაშინგტონისთვის ძვირფასი წიაღისეულის გადაცემის შეთანხმებას ხელი არ მოაწერა და თქვა, რომ კონსულტაციები გრძელდება. როგორც სუვერენული ქვეყანა ჩვენ გარეშე მიღწეულ შეთანხმებას ვერ მივიღებთ. მთავარია, რომ ყველაფერი ისე არ წარიმართოს, როგორც პუტინს სურს. ჩვენ ამერიკის დახმარება გვჭირდება. უკრაინაში ტრამპის სამშვიდობო ძალისხმევაზე ევროპელი მაღალჩინოსნების რეაქციას უნგრეთის პრემიერ-მინისტრი უსარგებლოსა და მათი სისუსტის დემონსტრირებას უწოდებს. ვიქტორ ორბანის განმარტებით ბრიუსელის პოზიცია ადამიანთა მკვლელობას იქამდე დაუჭირონ მხარი, ვიდრე საჭირო იქნება, მორალურად და პოლიტიკურად მიუღებელია. ჩვენ ვხედავთ, რომ განაჩენი გამოტანილია და აგერ საუბრობენ იმის შესახებ, რომ ვეღარასდროს ვეღარ დაებრუნებს უკრაინა იმ ტერიტორიებს, რომელიც დაკარგა, რომ დაფინანსებაზეც აქ უკვე მინიშნებებია. რაზეც ჩვენ ვსაუბრობდით. ეხლა მაინტერესებს, გამოდით ეხლა და თქვით თქვენ, რომ რაღაცნაირად ამერიკა გამოაცხადეთ და ტრამპი გამოაცხადეთ კრემლისტებად და პუტინის აგენტებად. აგერ დონალდ ტრამპმა გამოვიდა და თქვა, რომ სულ სხვა რეალიების წინაშე მოუწევს უკრაინას ცხოვრება. და ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს რასაც ეხლა ამერიკა სთავაზობს უკრაინას, ეს არის ის პირობები, რასაც რუსეთი სთავაზობდა უკრაინას. ანუ ეხლა თუ კი ამ პირობებში და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება, დასრულდება ყველაფერი. ეს უკრაინელი ხალხი ხო ეტყვის, ამისთვის გვაომე შენ? ამისთვის დავხოცეთ ადამიანები, რომ ისე იგი ჩვენ დავთანხმდეთ ამ კაპიტულიანტურ პოლიტიკას და შედეგებს? ეს იქნება საბოლოოდ განაჩენი ზელენსკისთვის და თავად ნათელია ყველაფერი იმისა, რომ ამერიკამ დააწყებინა ომი. ეხლა გასაგებია ტრამპის სხვა პოზიცია აქვს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ეხლა ეს ომი უკრაინას არ დაუწყია, ეს ომი დაიწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. მაგრამ ეხლა რახან აქ ამ ომში დაინახეს, რომ ვერ ამარცხებენ რუსეთს, მიიღეს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფული მიდის, შედეგი არ არის. და ეს არის შედეგი, რომ ჩვენთვის რაც უნდოდა ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ ჩვენ რო გვეუბნებოდნენ, რომ დაუჭირებთ ხარი, იგივე ბედი გავიზიარებდით ჩვენც. და ამიტომაც არის ჩვენი გადაცემის აი თემა, რომ პრაგმატული პოლიტიკის შედეგი. პრაგმატული პოლიტიკია რო გვქონდა ჩვენ ქვეყანას, იმიტომ ავიცილეთ უბედურება და აი უნდა გამოიყვანო ეხლა ეს ნაცმოძრაობა და ყველანი ციხეში უნდა გაუშვა ეს ნაძირლები ისინი, რასაც თავად გამოდით ეხლა და დაგმეთ ტრამპი. გამოდით. გამოდით და თქვით, რომ ტრამპი არის პუტინისტი. რატო არ იძახით? ხედავთ ალბათ აგერ თავდაცვის მდივანი აცხადებს ამას, ტრამპი ამას აცხადებს და უფრო მეტიც ითქვა ასევე, რომ უკრაინა აღარ იარსებებსო. და უკრაინა შევა რუსეთის შემადგენლობაში. და იქნება ალბათ შეიძლება დატოვონ რაღაცა პატარა ლვოვი, რაღაცა ერთი ორი რაიონი და ეგ იქნება და გინდა ნატოში იყოს, გინდა ისე იყოს რა. მაგრამ ისიც არ იქნება ჩემი აზრით. აი ეს არის შედეგი იმისა, მეგობრებო, რომ როდესაც მართლაც დადიხარ ამ დასავლეთის ამერიკის ჭკუაზე, მიიღებ ამ შედეგს და მიიღეს კიდევაც. დამთავრებულია ამბავი უკვე უკრაინის. უკრაინა მალე სრულიად იქნება რუსეთის შემადგენლობაში, ეტაპობრივად და ჩვენ კი გილოცავთ მეგობრებო, რომ ჩვენ გადარჩენილები ვართ და შანსი მოგვეცა. ჩვენ შანსი გვაქვს დავალაგოთ ურთიერთობები და ჩვენი პრაგმატული პოლიტიკა გაგრძელდეს იქითკენ, რომ ჩვენ რუსეთთან დავიწყოთ დიალოგი უკვე სხვა მიმართულებით. არა უკვე მარტო სავაჭრო ეკონომიკური, არამედ გავაგრძელოთ ურთიერთობები, დიპლომატიური ურთიერთობები აღვადგინოთ და დავიწყოთ საუბარი უფრო ფართო მასშტაბის ურთიერთობებზე რუსეთთან. და ამას შემდგომ მოყვება ნაბიჯები. ეხლა რაღაცნაირად ჩვენ არ უნდა დაგვაბრმავოს მავანთა და მავანთა რაღაცა ისეთ პროვოკაციებმა.